ის რაც მოხდა ასოცირებული ხელშეკრულების პარაფირებით, ის დინამიკა, რომელიც არის საქართველოსა და ევროპას და ევროატლანტიკურ სივრცეს შორის, გვაძლევს საფუძველს თქვათ, რომ მომავალ სამიტზე, ნატოსი, სექტემბერში, იქნება თვისობრივად ახალი ინსტრუმენტი საქართველოსთვის, ახლებული ინსტრუმენტი შემოთავაზებული. რა იქნება ეს ინსტრუმენტი, ჯერ მართლაც ნაადრევია, რომ სახელი დავარქვათ. ჩვენ მქონდა კონსულტაციები სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან ჩამოსული, რომელიც იყო ქალბატონ ნულანთან, მე მქონდა უშუალოდ კონსულტაციები ნატოში არაერთი, ნატოს წევრ ქვეყნებთან, პოლიტიკური საბჭოს წევრებთან. ჩამოყალიბებული პოზიცია არ არსებობს. შეთანხმება არის ზოგადი, რომ საქართველოს უნდა მივცეთ ახალი ინსტრუმენტი. ჩვენ ამ, ასე ვთქვათ, ხედვას ხელს უწყობთ ჩვენი შიდა ტრანსფორმაციით, იმ მართლაც გამორჩეული არჩევნებით და ხელისუფლების გადაბარებით, რაც შედგა ჩვენს ქვეყანაში, და დამოკიდებული იქნება მომავალშიც იუსტიციის რეფორმირების განვითარებაზე, რეფორმის განვითარებაზე. მაგრამ მე მაქვს სრული იმედი, საფუძვლიანი იმედი ვთქვა, რომ წარმატებულ სამიტს უნდა ველოდოთ 2014 წელს ბრიტანეთში.